მოგესალმებით. წარმოგიდგენთ Google-ის მორიგ სერვისს YouTube-ს. YouTube-ი ეს არის პლატფორმა, რომელიც განკუთვნილია ვიდეო კონტენტისათვის, ვიდეო ფაილების გასაზიარებლად, თქვენი არქივის შექმნელად, YouTube-ს არქების შექმნელად და ასე შემდეგ. YouTube-ი საკმაოდ მრავალფუნქციური სერვისია, თუმცა ამ ვიდეო გაკვეთილის ფარგლებში ჩვენ შევეხებით ისეთ საკითხებს, როგორიც არის YouTube-ზე ვიდეოს ატვირთვა, ახალი არქივის შექმნა და პრივატული, პირადი და საჯარო ვიდეო კონტენტის შექმნა. იმისათვის რომ ვისარგებლოთ YouTube-ის ფუნქციონალით, უნდა დაუკავშიროთ მას ჩვენი Google-ის ანგარიში. ამისათვის დავაჭიროთ ღილაკს Sign in შესვლა. გამოვიყენოთ წინა ვიდეო გაკვეთილში შექმნილი Google-ის ანგარიში. პროფილის ღილაკზე დაჭერისას ჩამოიშლება ძირითადი მენიუ, რომლის საშუალებითაც ჩვენ შეგვიძლია სხვადასხვა ოპერაციების განხორციელება ჩვენს YouTube არხზე და ზოგადად ჩვენი YouTube კონტენტის, ვიდეო კონტენტის მიმართ. პირველ რიგში, შევქმნათ არქი, რომელოც მოვათავせთ ჩვენს ვიდეოებს. დავაჭიროთ ღილაკს Create a channel, არქის შექმნა. შემდეგ დავაჭიროთ ღილაკს Get started, დაწება და YouTube-ი გვთავაზობს ორ ვარიანტს. ერთი, რომ არქი შევქმნათ ჩვენი სახელით და გვარით, ანუ როგორც გვაქვს მითითებული ჩვენს ანგარებში, ან შევქმნათ უნიკალური დასახელება და ის გამოვიყენოთ ასე ვთქვათ ჩვენი ვიდეო კონტენტის შესაფუთად. ჩვენ შევქმნათ ახალი არქი, დავაჭიროთ გალექს select, არჩევა და მოვიფიქროთ არქის სათაური. მოვნიშნოთ თანხმობის ღილაკი და დავაჭიროთ გალექს create შექმნა. შემდეგი საქაღალე ეს არის profiles photos atvirto, ამჯერად ჩვენი არქისტვის. შემდეგ ჩვენ შეგვიძლია მეუთითოთ მოკლე აღწერა ჩვენი არქის შესახებ და აქვე ჩვენ შეგვიძლია დავაკავშიროთ ჩვენი საიტის მისამართი, Facebook პროფილის მისამართი, Twitter-ის მისამართი ან Instagram-ის მისამართი ჩვენი არქის მეტი პოპულარიზებისათვის. ამ შემთხვევაში, I will accept autoplay. თავისუფლად და დავაჭერ Galaxy save and continue. შეენახოთ და გავაგრძელებ ჩვენ აღმოჩნდით ჩვენს მიერ ახლად შექმნილ YouTube არხზე, რომელსაც დავარქვით შემეცნებითი არხი და პირველი თavari ღილაკი, ეს არის upload video. ვიდეოს ატვირთვა. დავაჭიროთ ატვირთვის ღილაკს. გამოსულ შეტყობინებაში YouTube-ი გვთავაზობს, რომ შევისწავლოთ დამატებით ხერხები იმისთვის, რომ უფრო პოპულარული გავხადოთ ჩვენი ვიდეოები და ხერხებს და ტრიუკებს იმისთვის რომ გამოვიყენოთ YouTube-ის ფუნქციონალი სრულად. ამ შემთხვევაში ამას გვერცავულით და გვაქვს ატვირთვის פანჯარა და ვაჭიროთ relax select files, ფაილების არჩევა. მოვძებნოთ ჩვენთვის სასურველი ვიდეო ფაილები. და დაიწყება ატვირთვის პროცესი. ატვირთვის პროცესის პარალელურად ჩვენ შეგვიძლია შევავსოთ სხვადასხვა ველები. ეს არის სათაური, რომელიც შეიძლებაც არის აუძილებელი. შემდგivyელი განკუთვნილია აღწერისთვის, სადაც შეგიძლიათ დამატებითი ინფორმაცია მიუთითოთ თქვენი ვიდეოს შესახებ. ფონებიველი რაც უფრო დიდი ზომის არის, ვიდეო ფაილი მით მეტი დრო დასჭირდება მას ატვირთვისა და დამუშავებისათვის. ვიდეო ფაილის ატვირთვის შემდეგ არის ერთგვარი დამუშავების процесы, რომლის დასრულების თანავე გამოჩნდება ეგრეთ წოდებული থামბნეილი, პატარა ხატულები, რომლებსიც იქნება ჩვენი ვიდეოს, ასე ვთქვათ, товар კადრად გამოყენებული YouTube-ის გვერდზე. შემდეგ განყოფილებაში ჩვენ შეგვიძლია შევკნათ პლეილისტები, დასაკრავი ფაილები და ამით მოვახდინოთ ჩვენს მე რა ვირთული ვიდეო ფაილების ერთგვარი ორგანიზება. დავაჭიროთ Relax Create Playlist და საკრავსიის შექმნა, დავასათავოთ და მიუთითოთ საჯაროობის ან პრივატულობის ოფცია. ამ შემთხვევაში ავირჩევ საჯაროს და ვაჭერ gx create და მოუნიშნავ შესაძამისად რომ ეს ვიდეო მოექცეს ამ დასაკრავსიაში. შემდეგი განყოფილება ეს არის აუდიტორია აუდიტორიის შერჩევის დროს YouTube-ი გვთავაზობს ორ ვარიანტს, რომ ეს კონტენტი არის ბავშვებისთვის ან არ არის ბავშვებისთვის. იმ შემთხვევაში თუ ჩვენ ავირჩიეთ ოფციას, რომ ეს კონტენტი არის ბავშვებისთვის, YouTube-ის ამ კონკრეტულ ვიდეოს გაითიშება კომენტირების ფუნქცია. ამ შემთხვევაში მოვნიშნავ, რომ ის არ არის ბავშვებისთვის. დამატებით პარამეტრებში ჩვენ შეგვიძლია შევზღუდოთ видеостус, მაგალითად, ასაკობრივი ზღვარი, შემდეგ დავაჭიროთ ღილაკს next, შემდეგი მეორე განყოფილებაში video elements, გვაქვს შესაძლებლობა რომ ვიდეოს ბოლოსი ჩავსვათ randomი მე ხილაკი ან ჩავამატოთ დამატებით ვიდეოები იმისთვის რომ გავაკეთოთ ჩვენი კონტენტის ერთგვარი რეკლამირება. თუმცა ამ განყოფილებას ამ ეტაპზე მე გამოვტოვებ დავაჭერ ღილაკს next და ბოლოს გვაქვს ესეთი холaze национаოვანი განყოფილება, რომლის საშუალებითაც ჩვენ შეგვიძლია ავირჩიოთ ჩვენი ვიდეოს გასაჯაროების ფუნქციები. პირველი ვარიანტი ეს არის პრივატულად, ანუ მხოლოდ ჩვენთვის პირადად შეנახვა ვიდეო ფაილის, მეორე ვარიანტი ეს არის განკუთვნილი იმისთვის, რომ მხოლოდ ბმული საშუალებით შეიძლება ჩვენი ვიდეოს ნახვა, მაგალითად აი ამ ბმულს თუ დავაკოპირებთ და გავაგზავნით პირობითად ელფოსტის საშუალებით, ხოლო ეს ადამიანები ნახავენ ამ ვიდეო ფაილს და მესამე განقופილება ეს არის public საჯარო, რომლის საშუალებითაც ყველა YouTube მომხმარებლესთვის იქნება ხელმისაწვდომი ეს ვიდეო ფაილი. ახლა შეგვიძლია გამოვიყენოთ schedule და დაგეგმო და ავირჩიოთ სასურველი თარიღი, როდესაც გამოქვეყნდება ეს ვიდეო YouTube-ზე. ამავე შემთხვევაში დაუბრუნდები მე ისევ save or publish განقופილებას. შენ ახლა გამოქვეყნება და ავირჩევ საჯაროს ანუ public რათა ყველასთვის ხელმისაწვდომი იყოს ეს ვიდეო Excel-ში. დავაჭერ glyphs publish გამოქვეყნება. ვიდეოს გამოქვეყნების შემდეგ გვაქვს פანჯარა, რომლის საშუალებითაც ჩვენ შეგვიძლია გავაზიაროთ ის სხვადასხვა სოციალურ ქსელებში ან დავაკოპიროთ მისი ბმული და გავაგზავნოთ პირობითად ელფოსტის საშუალებით. დავაჭიროთ glyphs close ვიდეო აღმოჩნდა ჩვენი ვიდეო ფაილების განقופილებაში. აა მის პირდაპირ YouTube-ზე დასათვალიერებლად კი შეგვიძლია დავაჭიროთ Relax View on YouTube. ახლა შევჩერდები YouTube-ის 플레이ერის მარტივ ფუნქციონალზე. ეს არის აა ღილაკი Setting параметრები, რომლის საშუალებითაც ჩვენ შეგვიძლია ავირჩიოთ ვიდეოს სასურველი რეზოლუცია, გაფართოება, მათ შორის სხვაობა არის ის, რომ თუ ჩვენ ავირჩევთ დაბალი ზომის რეზოლუციას, მაგალითად 360p, ვიდეოს დაკვრა შესაძლებელი გახდება დაბალ სიჩქარიან ინტერნეტზე. ხოლო თუ ავირჩევთ მაღალ გაფართოებას, ამ შემთხვევაში ნელ ინტერნეტზე ცოტა თუ ლად ხდება ვიდეოს დაყრა, თუმცა შესაძლებელია მისი მაქსიმალური ხარისხით დათვალიერება. YouTube-ის ნებისმიერი გვერდიდან ჩვენს მიერ ატვირთულ ვიდეო ფაილებსზე წვდომა შეგვიძლია არქის პროფილის ფოტოზე დაჭერით. შემდეგ ავირჩევით განყოფილება YouTube Studio და გადავდივართ განყოფილებაში ვიდეოებს. შესაძლებელია ჩვენი ვიდეო ფაილის და რედაქტირება მაგალითად მისთვის სათაურის შეცვლა ან მისთვის საჟაროობის პარამეტრების შეცვლა მაგალითად გადაውთოთ პირად ვიდეოებში დავაჭიროთ galaxy save ვიდეო ფაილების youtube-ის კსელიდან წასაშლად მოვნიშნოთ ჩვენთვის სასურველი ვიდეო ფაილი შემდეგ დავაჭიროთ galaxy more actions მეტი მოქმედებები სადაც გვაქვს ორი ვარიანტი download გადმოწერა და delete forever ანუ სამუდამოდ წაშლა დავაჭიროთ galaxy delete forever შემდეგ მოვნიშნავთ რომ ჩვენ ვეთანხმებით მის წაშლას youtube-დან და მისი დაბრუნება უკვე შეუძლებელი იქნება აღდგენა ასე ვთქვათ წუ ჩვენ アルゴსის კომპიუტერში შეנახული და დავაჭიროთ relax delayed forever სამუდამოდ წაშლა. YouTube-ის მთავარი გვერდიდან ვიდეოების ასატვირთად შეგვიძლია გამოვიყენოთ ღილაკი create. აქ გვაქვს ორი ვარიანტი, upload video და go live. პირველი ღილაკი გამოიყენება იმისთვის, რომ ატვირთოთ ვიდეო და მეორე ღილაკი გამოიყენება იმისთვის, რომ განახორციელოთ live ჩარტო YouTube-ზე. ამ შემთხვევაში ჩვენ გვჭირდება upload video video-ს ატვირთვა და შემდეგ უკვე ახორციელებთ სტანდარტულ მოქმედებებს, რომელიც ვიდეოს დასაწყისში უკვე განвихელეთ. თქვენი არქივის უსაფრთხოებისათვის ვიდეო ფაილებთან და YouTube პლატფორმასთან მუშაობის დასრულების შემდეგ გიწევთ რეკომენდაციას, რომ აუცილებლად დატოვოთ თქვენი ანგარიში. ვაჭერთ პროფილის ფოტოს და შემდეგ ღილაკს sign out ისურა წარმატებებს